მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორი დღეები გელოდებათ წინ ინფორმაცია, რომელზედაც ჯერ წარმოდგენაც კი არ გაქვთ. აბა ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Nicuret misminet, și îl văd că nu-i pot să dăm ea, nu-i să dați rezonir de pe es informația. Dar o la daris principit mușoți. Rotăm la fel, la haos mas. Ai mașina cu sala, am video smistuis. Ima dăm ea, nistuis. Zegi, rogori trebi, gelode patțin. Informația, რომელსაც verți că îți armoit gând. N-a hotăba rucur credat echla. Mimi cu ascomia se dați că e bager, ger echla rucur credat. Aba n-a hot. Rasa picra liga cu draze, picro, draze, dar dopt, raghi hariat, rabedni reba și hart. Aba n-a hot. Erti. Ori sami. Ak chans. Sheliba itkvas rom tkven pskerze imqopebit, sheliba pskerze dablats. Tkveni emotsiebi chans ak, zalyan datrgonoloba chans ak. Da tkveni ai am pikrebit, itsit, am pikrebit zians aqenebt tkvens jamtelobas. Შეიძლება კონდეთ წნევაც, შეიძლება კონდეთ თავბრუსხვევაც, შეიძლება კონდეთ სისუსტე. Ну, უნდა მიხვდეთ ხო, რომ ნერვიულობით ვერაფერს ვერ გახდებით. Ამიტომ თქვენი თავი აიყვანეთ ხელში და მომავლის თვალით შეხედეთ თქვენს ახლო დღეებს. Იმედის თვალით, იმედის თვალით. Სამყარო თქვენთან არის. Დაიმახსოვრეთ, როცა ადამიანს უჭირს ყველაზე ახლოს მაშინარი ღმერთი ადამიანთან. Ყველაზე ახლოს. Ესა თუ ის განსაცდელი რაღაცას გვასწავლის. ჩვენთვის, ჩვენთვის აგზავნის ეს, როგორც გაკვეთილი, როგორც ჩვენი სულის წვრთნა. Ამიტომ ვამბობ, რომ როცა ჩვენ გვიჭირს სამყარო ყველაზე ახლოს არის მაშინ. Ის გვაგვერდება. Აბა როგორ ჩავაბარებთ ამ გამოცდას? Აბა როგორ ჩავაბარებთ? Თქვენ როგორ აბარებთ? Ცრემლებით, დათრგუნულობით და უმოქმედობით, ხო ესეა? Და თან პლუს ჯანმრთელობასაც ვნებთ. Აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს აი იმ პრობლემას? ოშოძენტარო, როგორ ხედავს იმ პრობლემას, რამაც თქვენ აი ასეთ დღეში ჩაგაგდოთ? Როგორ ხედავს იმ პრობლემას? 1 ორი სამი. Როგორ ხედავს პრობლემას? Მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია, დაკავშირებულია თითქოს ფეხმძიმობასთან, დაკავშირებულია თითქოს აი ესეთ თავისუფალ ცხოვრებასთან და გადამეტებულ თავისუფალ ცხოვრებასთან. Da tkveni dardit, tkveni dardi, akidan gamomdinaria, ragatsa ai kaosuri pikrebi gakt, aricit rogor gamokhvidet, ragatsa chikhshi khat mokceuli, chikhshi. Meçvi maqs rom ak pekhsimobas aqs adgili, imitom rom es arkani, aris upro aise rogor gitkhrat ai arasasurveli pekhsimoba, ai ase vtkvat. Გაუთვალისწინებელი. Ვნახოთ თქვენი განცდები ამ სიტუაციაში. თქვენი განცდები ამ სიტუაციაში. ცრემლები. Ამაზე საუბარი და ამაზე ფიქრი. Მარტო გრძნობთ თავს. Მარტო გრძნობთ თავს და აცნობიერებთ ყველაფერს, რაც მოხდა თქვენს თავს. Ადამიანი, რომელიც ახლა მიყურებს და მსგავსი
Scăz situația și ea. Ის არის განცდებში, არის მარტო, სწორედ აი ასე, როგორც აქ ჩანს, და მას ჭირდება შველა. Სამყარო მასთან ახლოს არის. Ვნახოთ აბა. Ვნახოთ სიტუაცია, ზოგადად სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფება ეს ადამიანი. Ახალი ხედვა. Nu ai am ambalma, cu at rați gadahta tas. Ez adamieni dzulebuli gahteba, rom ahlebura dainahos tshovleba. Ez ari ertgvari stresi mistvis, dardi. Da, ezit rari, gardat ehis periodi, asu tkvat. Gardam tehi mtkimneulat, gardam tehi periodi. Isetim tkimneuli, rom, ai shelba, itkvas, ai როგორც რომ აცრიან ადამიანს და იმას აღარ დაემართება ხო რაღაცა ვირუსი. Აი ასეთი რაღაცა. Ეს ადამიანი აცრილია უკვე აი ამ ტკივნეულ გამოცდილებაზე. Ის ხელმეორედ ამას აღარ დაუშვებს ამ შეცდომას. Აქ ჩანს ღვთის მადლი. Თითქოს სამყაროს თანადგომა, როგორც ვთქვით. Ვიღაცა დახმარებას გიწევთ. Ქალბატონი. Ქალბატონი, თქვენს მხარეს არის, თქვენს გვერდით არის. Დახმარებას გიწევთ, მარტო არ გტოვებთ. Აბა ვნახოთ ამ დახმარებას როგორ ხედავს. Აი ნახეთ. Დათმობაზე. Გითმობთ, ვიღაც ქალბატონი. Და გვერდით გიდგათ. Patriot, ასე ვთქვათ, რაღაცას და ღებულობთ ისეც როგორიც ხართ. Და გულშემატკივრობს თქვენს მდგომარეობას. Შემდეგ, ეხლა მე ვკითხულობ თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას და ახლო წარსულს. Ახლო წარსულს. Და ნახოთ, აბა ეს ახლო წარსული ai zogadat rogor xedas oshozen daro am tkvens akhlo tsarsuls chota iset patara mimokhilva chavatarot akhlo tsarsuli tkveni akhlo tsarsuli aba vnakhot tkveni akhlo tsarsuli miamiti bavshi miamiti bavshi romelmats romelits jer iqo chagetili. Nu rogor, mas arușebdnen, anda șeiliba tavzuplebas arazlebd, an situația ari o iseti rom, rom gamusuli o garet, da, ai ragaț, da, ai naha samcaros, ai tkbilm tsare, gamuc stile pebi, esari gamuc stile bavši, bunebit, bunebit, șeiliba didi igos, adamien, magram gamuc stile igos. Da, vnachot ahla, rami iho am adamien ma ai am borgilebis axnis shemdeg. Rami iho am borgilebis axnis shemdeg. Akamodis, miamiti adamianis, nabijebi, țin da uhedavi nabijebi, gautualis inepeli nabijebi, iseti nabiji, romelmats shelba adamien gadachehos, ho? Da, ramohua am nabit, rumi videt, cecchlis mepem. Nu, energie bi, energie bi, energie bi, cecchlovani energie bi. Da, am asta dacă aș fi rebit, abam nahot. Isev da isev, tavi supleba, borgile bis atskleta, da, tav atskleta. Nu mă gled, ragața șetstoma, gaugtașebuli, da, tkven eskamutsta vercea aparet. Modite ha gada videt. Ce ziritat s-a gitxe? E s-a gitxe eri zaseti. Rogori dghebi gelodebat țin, romelits, romelsac verckic armoidgent. Aba vnachot. Rogori dghebi gelodebat tkven țin, dghebi romelsac
თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ ეხლა ამ ეტაპზე. Როგორი დღეები გელოდებათ წინ? ეხლანდელი დღეები ვნახეთ. Ცოტა ხნის წინანდელი წარსული ვნახეთ. Epa ვნახოთ ეხლა მომავალი, მომავალი დღეები, რომელზედაც წარმოდგენაც კი არ გაქვთ ჯერ. Შევხედოთ აბა. Რა მადლი მოდის, რა მადლი მოდის მომავლიდან. Რა სიკეთეები მოდის მომავლიდან თქვენთვის? Რა სიკეთეები მოდის თქვენთვის? თქვენ აღარ უნდა ენდოთ ცოტა ხანს. თქვენ ისეთი გამოცდილება გაქვთ გამოვლილი. თქვენს არჩეულ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Რომ ცოტა ხანს უნდა ერიდოთ აი ასეთ ურთიერთობას, თორემ კიდევ ჩანს აქ მოტყუება. და უბრალოდ გული რო არ გეტკინოთ მერე. Ისე დანარჩენი ჩანს უფრო მეტი ხიარულება. ბედნიერება, ბედნიერი არკანი და ღვთისმადლი. Თქვენ ხართ ჯერჯერობით შეუმდგარი პიროვნება ამ ეტაპს, ამ ეტაპზე, განსაცდელზედაც ვერ სწავლობთ ჯგუას. Ai am განსაცდელზედაც ვერ სწავლობთ ჯგუას. Არ არის გამორიცხული, რომ კიდევ ერთი შეცდომა დაუშვათ. Ეს უბრალოდ მიიღეთ როგორც გაფრთხილება ტაროდან. Არ არის აუცილებელი, რომ ეს მოხდეს. Თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ და ამ გაფრთხილების მერე თქვენ აღარ დაუშვებთ ამ შეცდომას. ჩანს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ძალიან ისეთი ორსახოვანია, რომელიც პირში გიცინით ესე რაღაცნაირად. Და ამ დროს სულ სხვა იქნება, ხო? Და უნდა იყოთ ფრთხილად, მიიღეთ ეს გაფრთხილება ტაროდან და ნოღარ ჩაიდენთ იმ სისულელეს, რაც ჰქონდათ, ხო? რამაც გული გატკინათ. Აი, გაფრთხილებთ კიდევას, წინაპართა სულები, გარდასრულთა სულები. კარმული არკანი ამოვიდა. Აი, ნახეთ, კარმული არკანი გაფრთხილებთ, რომ შეიძლება აღმოჩნდეთ ჩიხში, როცა ისევ შეიძლება ზუსტად იმნაირი არა, მაგრამ რაღაცა სხვანაირად საზიზღარი რამე მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. მოდით სამყაროს თანადგომა, როგორ რას გაფრთხილებთ თქვენ სამყარო, აბა ვნახოთ, როგორ გაფრთხილებთ არაფერი და ამავე დროს ყველაფერი. თქვენს ხელშია მოკლედ თქვენი ცხოვრება. თქვენს ხელშია. Თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, ოპერატორი და სცენარისტიც და თქვენი გონება უნდა გამოიყენოთ სწორი ნაბიჯების გადადგმისთვის. ვერც ტარო და ვერც ვერავინ ვერ გიშველით, თუ საკუთარი გონება არ ამუშავეთ. და ვნახოთ სამი კარტი ამოვიღოთ. Დღეები, რომელზედაც ჯერ წარმოდგენაც კი არ გაქვთ. ესე იგი, რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს საჭიროა თქვენი სულიერი ზრდა. Როგორც ეტყობა ახლა ეს გაშლა ეკუთვნის ადამიანს, რომელიც განვითარებადია, ასე ვთქვათ, ისეთ ასაკშია, რომელსაც ემართება, რომელსაც ხვდება ესეთი დაბრკოლებები, ესეთი განსაცდელები, რაღაც სასიყვარულო განსაცდელები და ნუ თვითონაც ებმევ აი ამ თავგადასავლებში, აი ეს ჩანს, ნახეთ. მისი წინ დაუხედავი ნაბიჯები, მიაბიჯებს წინ, არიყურება ქვემოთ, აბსოლუტურად არიყურება. Შეიძლება ჩავარდეს, ფეხი ჩაუვარდეს, ჩაინთქას სადღაც, ხო? არიყურება ეს ისეთი ადამიანია. Მოკლედ წინ ხედვა ამ პიროვნებას ამ ეტაპზე, ამ სულიერი განვითარების აი ამ ეტაპზე მას არ შეუძლია. ამიტომ ეს არის ძალიან სპეციფიკური ინფორმაცია. კონკრეტულ ადამიანებზე რეზონირდება, მაგრამ ბევრზე არა. ხო, ვნახოთ ახლა. ზოგადად,
Zogadat, abam nahot, rogor khedavt tven, rogori bedi dakvebat samqaro. Rogori bedi dakvebat samqarodan, abam nahot, rogori bedi dakvebat. Nahot abam. Rogori bedi dakvebat tven. Zogadat pozitivuri adamieni hart ძალიან ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე და თუ რამე პრობლემა ხდება თქვენ ცხოვრებაში თითქმის ყველა პრობლემა დაკავშირებულია პარტნიორთან თითქმის ყველა პრობლემა დაკავშირებულია პირად ურთიერთობასთან სხვა პრობლემა თქვენ არ გაქვთ აი ეს პრობლემა ფინანსურ საკითხებსაც მოევლება და ფინანსური საკითხები აი აქ ჩანს რომ ღვთის მადლი გაქვთ მშვენიერი კარგი და ამხრივ თქვენ სადარდებელი არ გაქვთ მაგრამ რაც შეეხება პირად ურთიერთობას პირადი საკითხები ხო აი ეს არის თქვენთვის მოუგვარებელი და ეს გაფიქრებთ აი ნახეთ ღვთის მადლი რამ ხელა მადლი გამოდის თქვენზე როგორი პოზიტიური ხართ სამყაროს ძალიან უყვარხართ რომ უყვარხართ რაც უფრო უყვარხართ, უფრო მეტ განსაცდელს მოგივლენთ, რომ გამოგწურთნათ. თქვენ მზად უნდა იყოთ ამისთვის. Და უნდა ეცადოთ, რომ ეს თითოეული განსაცდელი მაღალ ქულებზე ჩააბაროთ და გამარჯვებული გამოხვიდეთ ამ განსაცდელებიდან. აი ესეთი იყო და ვისაუბრეთ ჩვენ ამ თემაზე, როგორი დღეები გელოდებათ წინ, ინფორმაცია, რომელსაც ვერც კი წარმოიდგენთ ამ ეტაპზე. Კიდევ რა შეიძლება ახლა აქ შევეკითხოთ? Რას ინებებდით? Აი მე რო ყოფილიყავი თქვენს ადგილზე, მაგალითად რას მოვისურვებდი რა შეკითხვას? Დაოჯახებას ალბათ, ხო? Დაოჯახებას, აბა როგორ ხედავს უშოთნიტარო? Თქვენს დაოჯახებას, აბა ნახოთ. Იმდინარეობს საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა ეს არის საჯარო და გარანტიას ბუნებრივია ვერ გაძლევთ რომ ეს რეზონირდება თქვენთან მიმართებაში ვინაიდან ეს არის საჯარო არხი გამოწერილი აქვს 7000 ადამიანს თითქმის უკვე ხო არა 7000 ადამიანს გადასწა უკვე და წარმოიდგინეთ ახლა ყველაზე ხო არ რეზონირდება ხო ეს ინფორმაცია ეს არ არის პერსონალური გაშლა ამიტომ არ გაგიკვირდეთ რომ რაღაც შეიძლება აცდეს აბა ვნახოთ თქვენი ოჯახის შექმნას როგორ ხედავს აი ახლა ვიზედაც ვისაუბრე თქვა აქამდე რაც რეზონირდა რაც ახდა აი ეს დანარჩენიც ვნახოთ აბა თქვენი ოჯახის შექმნის პერსპექტივა მოდი თქვენ არ დაგანახებთ ხო იმიტომ რომ არ მოგატყუებთ გეტყვით მართლა. მართლა გეტყვით, არ დაგიმალავთ. ოჯახის შექმნა. ისიც შეცდომები. თქვენი დაშვებული შეცდომები ცოტა იმოქმედებს თქვენს ოჯახის შექმნაზე. ნელ-ნელა მოხვალთ აზრზე, ნელ-ნელა დამშვიდებით, ნელ-ნელა ჩაწყნარდებით, თქვენს კალაპოტს დაუბრუნდებით, თქვენს გზას დაუბრუნდებით. Da, რაღაც ოჯახის შექმნა კი იგვიანებს. Აბა ვნახოთ. Ხო. Ხო. Აქ იცით რა არის, ახლა ძალიან შორ პერიოდზე არ გავშლი, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც არ იყოს, რო ინფორმაცია იყოს და ამიტომ არ მინდა მოგატყუოთ. Რაც აქ ჩანს, აი რაღაც სადღაც ახლო პერიოდში თქვენი დაოჯახების პერსპექტივა მაინცე მაინც არ ჩანს. Აქ ისევ ჩანს რაღაცა განსაცდელი, რაღაცა ფიქრი, ჩაღრმავება საკუთარ თავში, ილუზიებში იმყოფებით ისევ. Ხო, ერთგვარი ტვირთი, აი ნახეთ, ტვირთი, რომელიც პრობლემად გექცევათ თქვენ, ეს ტვირთის ზიდვა, ტვირთის ზიდვა. Ხო, და ახლა დანარჩენი თქვენ იცით უკვე ეს რა ტვირთი იქნება, რა სახის ტვირთი. Და ვნახოთ ახლა სამყაროს რჩევა. Taros rcheva igive rogor ras girchevt taro ras girchevt taro da es igive samqaros rchevats aris ras girchevt
Abam nahot samaro razgirchevt tken. Razgirchevt rom ai sorgzaze, sorgza monahot tkveni. Razgirchevt. Razgirchevt gatsona sortet 4-iani es aris. Gatsona sortoba gamotsilebis migheba chans ak. Tkveni gamotsilebebits unda gamoiqenot satkvenot. Ai როგორც ხილის წვენებს რო წურავთ, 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 ხო, ხელით რო წურავთ და წვენი რო გამოდის, ხო, სასარგებლო წვენი, აი ეს წვენი აქვს სასარგებლო და ეს უჯრედისი უნდა გადავყაროთ, ხო, ეს ჩენჩო. Აი ისე, თქვენი გამოცდილებიდან უნდა გამოიტანოთ ყველაფერი კარგი, სულის მკვებავი, ვიტამინები, როგორც ასეთი. Აი ამ გამოცდილებიდან გამოიტანეთ ღირსშესანიშნავი, რაც თქვენ გამოგადგებათ ცხოვრებაში, ხო? Აქ ჩანს უკვე გამოცდილება მიღებული ადამიანი და აგრეთვე თანამონაწილეობა, თანამონაწილეობა ეს არის როცა ძალიან ისე თქვენთან ერთად კიდევ რამდენიმე ადამიანი იყო, რომელიც აი თქვენი აი ამ შეცდომების თუ აი ამ ცრემლების შემსწრე იყო და Google-ში მატკივრობდა დღესმით, თქვენთან ერთად იყვნენ ეს ადამიანები. 4 ადამიანი. Და ნახეთ, აი ნახეთ, შეიძლება იყოს ახალ ცხოვრებას იწყებთ ახლიდან, ახალი ფურცლიდან. თქვენი სულიერი სიმშვიდე ჩანს, თქვენი აი უკვე გამოჩნდა თქვენი სულიერი ზრდა. თქვენი სულიერი ზრდა. აი кайხნის მერე. Და ბოლოს როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ? Ტოტალურობა. თქვენ ხედავთ ენერგიებით სავსეს, ენთუზიაზმით ახსილს და რომ ცხოვრება გრძელდება. ეს უკვე მომწონს. ცხოვრება რო გრძელდება, როგორ ხედავს ოშოცენ ტარო ამ თქვენს გაგრძელებულ ცხოვრებას, რანაირად ხედავს? აი ნახეთ. გამოდიხართ გამარჯვებული ცეცხლის დედოფალი, გამარჯვებული ღვთისმადლი, სამყაროს თანადგომა, სინათლე, გაცნობიერება, საკუთარი თავის შეცნობა და გადაფასება, რაც თავარია, გადაფასება. გესმით? Კარგის და ცუდი რაღაცების გადაფასება. ეს რომ ადამიანს შეუძლია, უკვე ის არის გამარჯვებული. Ის გამარჯვებული გამოდის ნებისმიერი სიტუაციიდან. Უნდა აცნობიერებდეთ თქვენს ყოველ ნაბიჯს. Რა სად გადადგით ნაბიჯი, რა გააკეთეთ, რა მოყვა ამას და ასე და ასე შემდეგ. Მოკლედ, აი ასეთი იყო ეს გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Როგორი დღეები გელოდებათ წინ? Ინფორმაცია, რომელსაც ვერც კი წარმოიდგენთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ოშო ძენ ტარო იყო თქვენ წინაშე და ინფორმაცია მოგაწოდათ ოშო ძენ ტარო. Გამოხატეთ მადლიერება და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.